არხზე იწყება ახალი სერიალი, როგორც ჩვენი ძველი სტილით და დავბრუნდეთ ისევ ჩვენს ძველ იასამნისფერების ოჯახში. მართალია დიდი დრო გავიდა, ბევრი რაღაცები მოხდა, მაგრამ ვა, წლის არ დაბრუნ დატო? ე ბიჭო, მაცადე თორე წამი ლაპარაკი. ო, რაღა შენ დაიწყე, გაცდით ხო? ხო და დავიწყოთ ისევ ჩვენი ძველებური სტილით ვიდეოს გადაღებები. ხო და რა შობი, აბა ისე რას აპირებ? ბიჭო, მე კი არა, მჭედლო სად არის მჭედლო, ე? რა ვიცი, მჭედლოზე ვერ გაიგე? რა მოუვიდა? რა მოუვიდა და გადაასახლეს. სად გადაასახლეს ბიჭო? კაცი მპირის რა, მაგრამ ეხა მაგის ბიძაშვილი აქვს ჩამოსული. მახო. ვინაა ბიჭო მახო? მალხაზი რა. მე გადავით ბიჭო. ეგ ეს მჭედლოსნაირი უეჭველი? კი, გაქცეული. ვა, სად არის საჯანდაბაში ერთი ვნახო, აბა ერთი ვინაა მახო ჩვენობაში ახალი ვინ გადმოვიდა? რა მოგცემ აგერ ტელეფონის ნომერს და დაურეკე რა. გამაგიჟებენ რა მახო, ვინ მახო, ვინაა ვაფშე? მედი აბა ერთი გააზრე ნომერი დაურეკოთ. ო სიმონ, გისმენ? რა სიმონ ბიჭო? მახო შენა ხარ? ო სიმონ, მე ვარ, ვინა ხარ? სად ხარ ერთი მოდი აგერ მჭედლოს ძმაკაცი ვარ მე მაგის ბიძაშვილი ყოფილხარ და ერთი შენი ნახვა მინდა. ო სიმონ, გამოდივარ აგერ სიმონ. კაი მიდი გელოდები აბა. ბიჭო, ეს ვინაა ე? ო თქვა წამში იძახეს იმენა ცხრაჯერ სიმონს. მაგარი კაცია. ახ. მოკლედ ხალხო, მოდი ამ მახოს და მალხაზის ეხა თავი დავანებოთ. წავიდეთ ეხა ჩვენი ძველი ბიზნესები, ბუდკა, იქით რაღაც სახელოსნოები, დავიაროთ და ვნახოთ რა ხდება. და დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში როგორ მოგწონთ აბა ეს ძალიან განგსტერული მანქანა. მე ბიჭო, ეხა მაინც ვინ მირეკავს? ლუკა ბიჭო შენა ხარ? მე ვარ ბიჭო, რომელი ხარ? განყოფილებაში მოეთრეე აქ ბიჭო, სასწრაფოდ. ეს ვინ იყო ტო? ახ, გაგიჟდება კაცი და მაიცა, კედელზე ისევ ეს ცისარტყელა წარწერი ორი წამი ტო. აქ რა ხდება? რა არის ბიჭო, აქ ერთი თვე არ ვიყავი და ისევ გადაღები ხო ცისარტყელის ფერებში? ძმა ის რიგი მაგ რა არ ცადია ეხა. 15 წუთში დამერეკე თუ გინდა და შევავლებ თვალს რა. რა შეავლებ ბიჭო თვალს? მანქანას რა ბიჭო ვერ ხედავ რეგი მაქვს ეხა არ მცალია თვალ გაჭორავთ ვერ. წადი რა. წამოდექი აბა ერთი კაი კაცი. ე ბიჭო ვაკეთებ რა ტვინი გამიბურღე შენ ტო. გაგიბურღავ შულს ბიჭო ტვინს კი არა ეხა წამოდექი დროზე. ო არ მაქვს ფული დამშვიდი ტო რა გჭირს ე რა დაგიმართა? ბიჭო ფული არა გაქვს კი არა ან რო გადმოგაბარე არ გითხრეს აქ ფულს როგორ იხდიან? ო მე რა ვიცი ჩამოვედი ჩინეთიდან და ვაჭრობა დავიწყე რა დაგემართა ტო. ბიჭო ეს გეტოა გუანჯაუ კი არა. დავა ეხა მოძუძგი აქედან და მაგ შენი ჩინური კრასკებით გადაღები აქაურობა, გაიგე? ვახ, კაროჩე რა იმენა კონჩინხუა. რა თქვი? არაფერი. არა, რა თქვი, რა თქვი? რა დაგემართა ჭიჭე კოჩი თქო რა. კაროჩე რა, კაი აბა ხვალამდე. მაგრამ მაიცადე, ჩინური არა, აქ იყიდი ამერიკული, გაიგე? ეგ შენი ჩინური კრასკები ჩამოირიცხება ერთი წვიმის მერე. არა, იმენა ნაკლი გუანჯაუები მაქვს. ბიჭო, იყიდე მეთქი ამერიკულები, გაიგე? აუ, კაროჩე რა, ზარალი ხართ რა, ზარალი, აქედან უნდა წავიდე ვაფშე. სადაც გინდა იქ წადი, აქ ფულის კეთება რო დაიწყე, აბა რა გეგონა. მოკლედ რა, ისევ იგივე რა. ჩვენი წასვლის ბრალია ეს ყველაფერი, მაგრამ გამოვასწორებთ ყველაფერს. აა, რეკავს აგერ ეს მახო. გისმენ ბიჭო, სადა ხარ აბა? პატრულმა გამაჩერა და მიშველე რა ხო აზე ხარ. სადა ხარ, სად გაგაჩერა? აი მაღაზიასთან რა. ბიჭო, ვანგას ვგავ, რომელ მაღაზიას? ბიჭო, ბუჩქები აქვს რა წინ რა. ბიჭო, თუ მოვედი მაგ ბუჩქებში გაფრთხილებ თავი, წესიერად მითხარი სად არის ეგ მაღაზია. აუ ისა ოფიცერო აგერ უთხარი რა ამ კაცს სად არის ერთი. ხო, ალო. გისმენთ? ბატონო პოლიციელო, სად აკავთ ერთი ეგ ადამიანი გაჩერებული? გეტოს 38 ნომერში. მალე მოდით ეს ვინ არის კაცო, მომაშორეთ აქედან. ო, კაი, მოვალ. აუ, ეს მჭედლოზე უარესი იქნება იმენაჩ. პოლიციელი რო გთხოვს მომაშორეო, აზე ხა? მივიდე ერთი რა დააშავა ამ უბედურმა. აგე პოლიცია. აგე, ეს არის, ო? აი, აგერ მივუყენოთ. ხო და გეუბნები მაგ ბებომ გზაზე გადმოგირბინა მეთქი. რო დამენახა ეხა არ დაუთმობდი? ბიჭო, 80 წლის კალმა როგორ გადმოგირბინა გზაზე? როგორ არ დაუთმე ზებრაზე, ა? ეს არის ესე იგი მახო, ხო? მე სახელად ზღვირა. ვა, შენ რა მაგარი ხარ. რა დააშავა ოფიცერო? ბიჭო, 80 წლის ბებიაზე მაჭირებს, რომ გზაზე გადამირბინაო. ეხა არ არის საცემი ეს მითხარი, აბა. პოლიციელო, მოდი მაგაზე ეხა თქვენ ხელი არ გაისვაროთ. ეს თემა ჩავფარცხოთ და დანარჩენს მე მივხედავ რა. მიდი, ისევ ქუჩიდან ვასწავლით ამას ჭკუა თორე ჩვენ ვერაფერი ვერ გავაგებინებთ. მოიცა რა, ჭკუის სწავლება მე რაში უნდა მჭირდებოდეს. ჩუმად ორე წაგადე ეხა ნუტლიკინებ. კაი, მადლობა კაროჩე და ნახვამდის აბა მშვიდობიანი დღე. აა, კაი, მედით. მოდი აგ ერთი დაიგდი ამ მანქანაში. შენ ბიჭო რაღაც ხო არ გეხლება ჩემთან ე. ეხა მომისმინე ბიჭო. ვინ ხარ ერთი გამეცანი თავიდან? მე მახო ვარ ბიჭო. მე არ გასწავლეს ბიჭო მოხუცებს რო გზა უნდა დაუთმო? ვერ დავინახე ისე უცებ გადამირბინა გზაზე. ბიჭო, შენ ეს ტლიკინი ვინ გასწავლა? ან ჯერ როგორ მააჯერებ რომ 80 წლის ქალი გადარბოდა ზებრაზე, ა? თუ გინდა ეხა წაგადო ყურის ძირში. რა, ყურის ცხვირში? მამეთ ყურის ძირში სანამ მოკვდები ცხვირში მოკვდება, იმხელა ცხვირი გაქვს. ო, რა გინდა ეხა, გავიგე რომ დამნაშავე ვარ, რა გავაკეთო ეხა? ჭედლოს ეძებ? ჭედლოს კი არა, რა შეგიძლია ვაფშე, რას აკეთებ ან რას დადიხარ აქ, რა გინდა ვაფშე? მოიცა ორ წამით, ჩემი მიერი კაცს გიხეძები, არ თქვა არაფერი რა. კაროჩე, ბიჭო, ეს რა ვინა ვი მჭედლო იყო ცალკე და კაროჩე, და ეხა მახო და კაი, მიდი და ზდიე ეხა ამას. ხო დედა. არა, არა, კი. კი, კორპუსის წინ, რა? არა, სოგი, წვენი მინდოდა რა გის. არა, რა ბიჭები მე ხო იცი, კარგ ბიჭებთან ვარ მხოლოდ ურთიერთობა. ო, კარგი, ეხა წავედი. ა, რაო, აბა, სახლში მიგიყვანო? არა, პროსტა ხვაზე ხარ რა. პოლიციას ფრთხილად იყავიო, იცის მე რა როჟას ვარ და. ხო, კი. წამოდი ეხა დაგაგდებ შენ სახლში საცხოვრო, აბა ერთი მითხარი. ქუჩის ბიჭი ვარ, ბიჭო. ჩემი სახლი ქუჩაა, გაიგე? ხო და კაი, დავა ეხა გადაეთრიე მანქანიდან და აქ თუ რამე მოგივიდა, არც ჩემი სახელი არ ახსენო. მაინც აბა ძმაკაცები ვართო? რა ძმაკაცები გადადი მეთქი ბიჭო მანქანიდან. ო, კაი, წავედი ისევ ჩემებთან ვორკებთან რა. გაგიჟდება კაცი რა, ეს ვინები ავიკიდე ჩემი ცალკე ეს განყოფილების უფროსი. მოკლედ დავიწყე იმენა ვიდეოს გადაღება და ეგრევე ნერვებს მიშლიან რა. ისე ეს ჩემი კადილაკი როგორ მოგწონს? ნახე რა დრიფტებს აკეთებს. ოპა, შეხედე. და ნახე რა პადვესკებზეა. ოპა, ნახე. აა, მაგარია რა. ოპ, ელატო. გზაზე მიხტები, ჩემი შვილო, შენ არ დაგიდემები რა? მაიც. რა თქვი ძია კაცო? ა რა იყო, ხო არ გინდა ჩაგანაყინო აქვე რა? შენი. იმენა, აი გაგლანძღავენ და გარბიან რა. აი ამას ვატყობ. მოენატრა ჩვენი გადატარებული უზი. ძია? რა გინდა? აბა ამაზე რა სიტყვი? აა შენი ნაყინი. ჩანაყინდები ეგრევე? აუ მეც მაგარი ვარ, განყოფილებაში მივდივარ და პოლიცია ავიკიდე ჩემი. დავაი, დავიქეცდეთ ეხა სადმე ჩვენი ოპა, აგერა განყოფილება, სად შევუხვიე ჩემი. ოპა. არ დაგვინახოს, ესე. წინაც პოლიცია. კაი, აქ გავძრეთ ეხა ესე. ნახე რა პაბეგი აიწია ეგრევე. მგონი ითხოვს ეს ვიდეო ლაიქებს, არა? კაი, გავვარდეთ ეგ წინ და აქ არის სადღაც ჩვენი ტოჩკა რა, აქ ვიმალებოდით ხოლმე, აი. ესე. აქ ისე ჩავიდეთ და ოპა. აი, თუ რამე პოლიცია გამოგიკიდათ, აქ ჩაიმალეთ ხოლმე და იმენა არავინ არ იცის რა. კაი, პოლიციას მოგშორდა და მოდი მივიდეთ განყოფილებაში და გავიგოთ ერთი. რას გვერჩია ან რა უნდათ. არა და ღმერთია მოწმე გუშინ ჩამოვედი, არაფერი მე არ დამიშავებია. აა ლუკაშებს ტროლელო დაბრუნდი ქალაქში საბრძოლველად. გაჩუმდი ბიჭო, რეებს იძახი, რა საბრძოლველად, სადა ხარ ვერ ხედავ? აუ სულ დამავიწყდა ჩემ. იმენა ძალით გაგიჩალიჩებენ რა. აა ლუკა, არ ეკეთებ ისევ მაღაზიებს? ბიჭო, მაგ თქვენ შეკრულები ხარ თუ რა არის? ისე კუჭის შეკრულობა კი მაწუხებს ხოლმე ბოლო დროს. საიდან მივხვდი ისეთო, რა ჭკვიანი ხარ? გაჩუმდი ბიჭო, დებილი ხო არ ხარ? რა კუჭის შეკრულობა ჩემი? წავედი, ესენი სად ვიპოვე ან რატო ვიცნობ ვაფშე? ფს. ლუკა. რა გინდა ბიჭო, გამანებე თავი, რა გინდა რა? ისე შენ დაკვირვებული კაცი ხარ რა, ეგრევე მივხვდი რაც მაწუხებდა. რამე კაი ექიმი ხო არ იცი? რისი ბიჭო? რავი, როგორ გითხრა ეხა? აი, წეღან სროლებზე მეეუნებოდი პოლიციის წინდა რა უნდა მითხრა? მითხარი აბა. კაროჩე შეკრულობა მაწუხებს რა ერთი კვირაა რა. წადი ეხა აქედან, თორე შეკრავ შენივე ნაწლავებში, გაიგე? ო რა იყო რა გაგაღიზიანათო, მე ხომ უბრალოდ რჩევა მინდოდა. წადი ბიჭო, წადი თავი დამანებე ჩემი. ეს ვინაა თო? რომელი კუჭის მომნელებელი სისტემის ექიმი მემნახა აქ თო? გამარჯობა. აბა აუ ეს კაცი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს მოგცემ ეშინ. სად ხარ ბიჭო რამდენ ხანს? ოფიცერო, ისე რო რამე ხო შემილია ეხა დუმილის უფლება გამოვიყენო. ეხლა გახდით ხო ყველა ადვოკატები ბიჭო? ამდენ ხანს ხო კარგად არ ეკეთებდით მაღაზიებს, ა? წაგადო ერთი თავში. აა, ბიჭო, ზედმეტები არ მოგივიდეს. შენ არ ვიცი ვისთან რა მოგივიდა, მაგრამ ჩემთან ეგეთები არ გაგივა. ცოტა იქით გაიწიე ბიჭო. თორე? თორე 12-დან 15 წამდე პრიმა მუხლი ეგრევე დაგაშენებ ციხეს თავზე, გაიგე? დაგაშენებ ჩემურ ტკბილებზე ბიჭო, გაიგე? ოპა, ე. კუნგ-ფუს ილეთები გსოდნია რა? ვახ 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 ვახ. არაფერი, ქალბატონო, არაფერი, პირადობი. აა, თქვენი უზი და ვახ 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 ვახ, გავიქეცით, ბიჭო, კაი, რამ გადაგრიათ, ო? კიდე კაი, კაი ბრონიჟილეტი გვეცვა ჩემი. დამშვიდით, ბიჭო, დამშვიდით. აუ, ეს დუბილკით. ოპა, ოპა, აუ, რა გვინდოდა? აი მე ბიჭო, ეხა მივხვდი რა გავაკეთეთო? განყოფილების უფროსი ვცე მე? აი ჩვენი საქმე ნაღდაც ცუდა და ოუ სპეცები ჩემი. წავედი ეხა მე მაგარ პაბეკში. ამიტომ ეხლავე გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოში გადავრჩებით თუ რას ვიზამთ. ეხლა გაუსხდა ამ უპატრონოს კიდე საბურავი ნახე რა დაემართა ჩემ. ოპა. არა, ახ ჩემი. აი სადე ვის უნდა გავიქცე. აა არ გესვით ბიჭო. გამსტროკეთ, არ გესვით მეთქი..